ბიზნესმენი დავით ბეგიაშვილი, რომელმაც ბიზნეს სექტორს ხელისუფლების რეჟიმის წინააღმდეგ გაერთიანებისკენ მოუწოდა, აცხადებს, რომ მას სოლიდარობა კოლეგებმა უკვე გამოუცხადეს. შვეიცარიაში მყოფი ქართველი ბიზნესმენი ქვეყანაში შექმნილ კლანურ მართლობაზე საუბრობს და ხელისუფლებას რეკეტში ადანაშაულებს. ბეგიაშვილი ამბობს, რომ მუქარა და ტერორი ხელისუფლების ბიზნესთან ურთიერთობის ერთადერთი მეთოდია. David Begiashvili საქართველოში შეპესე ვაკე ხუთის მფლობელია. Მის საკუთრებაშია ასევე ჭავჭავაძის გამზირზე არსებული მაღაზია ალბატროსი და ალბატროს დელუქსი. Თუმცა ამ დროისთვის ორივე მათგანს ყადაღაადებს. Მაქ ყოველდღიური კონსულტაციები ჩემ კოლეგებთან თავისთავად იზიარებენ ამ ჩემს ეს აზრი ყოველთვის იყო ოპოზიციაში არიან ჩემ კოლეგებიც თავისთავად და ერთი სიტყვით აქტიობა არის. ბეგიაშვილის შემთხვევა პირველი არ არის, როდესაც ბიზნესმენები ხელისუფლების მხრიდან სხვადასხვა სახის ზეწოლაზე საუბრობენ. ელიტ ელექტრონიკსის ყოფილი მფლობელი ანზორ ქოქოლაძე ჯერ კიდევ პატიმრობისას წერდა, რომ ის სიკუთნილი 15%-ის აუქციონზე გატანა არაკანონიერად ხდებოდა. მიმეჩნევ, რომ ეს არის იმარაკეთილ სინდისიერი თაღლითური გეგმის გაგრძელება, რომელშიც აქტიურად არიან ჩართული პროკურატურა, TBC ბანკი, შემოსავლების სამსახური, თბილისის მერი და სასამართლო, სხვადასხვა ფინანსური ინსტრუმენტებისა და სახელმწიფო ძალაუფლების ბოროტად გამოყენების გზით. Аналогиურ შემთხვევას ჰქონდა ადგილი კიბერხალვაშის შემთხვევაში. მას რამდენიმე კომპანია, მათ შორის Building Company, Arte ჯგუფი და Rustavi 2 დაათმობინეს. ბიზნესმენი კიბერხალვაშიც ხელისუფლების მხრიდან შევიწროებაზე საუბრობდა. ბიზნეს გარემოში არსებულ რთულ ვითარებაზე საუბრობენ პარტია მრეწველობა გადაარჩენ საქართველოში და ახალგაზრდა ფინანსისტებისა და ბიზნესმენების ასოციაციაში. 15 წუთში ხდება ბიზნესის დაწყება, ხოლო მისი შემდგომი ფუნქციონირება კი ესე იგი, თუ სახელმწიფო კლანების ამ ფარველობის გარეშე მთავრდება ბიზნესმენის დაჭერით, მისი ქონების ჩამორთმევით. საკმარისია მხოლოდ ის საგადასხობი კანონმდებლობა წავეკითხოთ, სადაც უშუალოდ გამომრიცხავი პირობები არის ჩადებული, სადაც ძალიან დიდი უფლებები აქვს საგადასხობის სისტემის მესვეურებს შეუბატონო კანონით მინიჭებული. ბიზნესმენი დავით ბეგიაშვილი უკვე ერთი თვეა შვეიცარიაში იმყოფება. მისი თქმით, ქვეყნის დატოვების ერთ-ერთი მიზეზი ხელისუფლების მხრიდან ზეწოლა გახდა.